Ძინა ივანიშვილი კონტროლის პალატის მიერ დაკისრებულ ჯარიმას არ გადაიხდის. Როგორ იქნება ხელისუფლების რეაქცია? Იურისტები არ გამორიცხავენ, რომ ხელისუფლებამ ივანიშვილის ქონების დაყადაღების გადაწყვეტილება მიიღოს, თუმცა თავად კოალიციის ლიდერი კონტროლის პალატის გადაწყვეტილებას აგონიაში ჩავარდნილი ხალხის რეაქციას უწოდებს. Პროცესს უკან ვერ დააბრუნებენ, ყველაფერი გამიმართება ლოგიკურად და ერთი კაცი ვერ შეძლებს საქართველოს მოსახლეობის შეჩერებას, აცხადებს გურიაში მყოფი ივანიშვილი. Танкის გადახდას რა თქმა უნდა არ ვაპირებ. Рамденатац ეს უკვე ისეთი აბსურდია, რომ აი ყოველგვარი აზრი დაკარგა სასამართლომ. 148 მილიონი ლარის გადასახდელად ბიძინა ივანიშვილისთვის მიცემული ბადა 5 დღეში იწურება, თუმცა უკვე ცნობილია, რომ ქართული ოცნების ლიდერი ამ თანხის გადახდას არ აპირებს. ბიძინა ივანიშვილმა გურიანიუსისთვის დღეს მიცემულ ინტერვიუში განაცხადა, რომ სასამართლოს უკანონო გადაწყვეტილებას არ დაემორჩილება. ყველაფერი კარგად იქნება. Мне ერთს გეტყვით, რომ მე მინდა დავაცხნო, რომ საქართველოს მოსახლეობა, რომ ყველაფერი კარგად იქნება. Ай, сине, агония сейчас у лихал хиеха, да, лапер сакетебен, ром, ругурме процесси шему абурнон. Შეკითხვაზე რა მოხდება მას შემდეგ, რაც ჯარიმის გადასახდელი ვადა ამოიწურება, ბიძინა ივანიშვილი პასუხობს, რომ ეს ხელისუფლებაზეა დამოკიდებული. ხელისუფლების პასუხი კი ამ საკითხზე უკვე ცნობილია. Თუ ვინმე არღოს კანონს, უნებრივია ასო შესაბამის სანქციები და შეგრძნება შეგრძნებით ნახოთ კანონდებში. მაჟორის კონების ყადა. Ქართული ოცნების იურისტებს უჭირთ იმის თქმა, თუ რამდენად შეიძლება შეფასდეს ბიძინა ივანიშვილის საქართველოში რეგისტრირებული ქონება. Ახალგაზრდა იურისტები კი განმარტავენ, რომ თუ ბიძინა ივანიშვილის ქონება საქართველოში 148 მილიონ ლარზე ნაკლებად შეფასდა, მაშინ თეორიულად შესაძლებელია მისი საკუთრება საზღვარგარეთაც დაყადაღდეს. Თუ ის ქონება საკმარისი არ იქნება, რომელიც მას საქართველოში აქვს ამ ჯარიმის დასაფარავად, შესაძლებელია, რომ იმ ქვეყანას მიმართო საქართველოს სახელმწიფო, რომელშიც მას ქონება გააჩნია. Да, შესაბამისად, იძულებითი აღსულება, თუ ის ქვეყანა ცნობს, რა თქმა უნდა, საქართველოს მიერ გადაწყვეტილებას და არ ეწინააღმდეგება იმ ქვეყნის კანონმდებლობას, დაიწყოს მისმა კომპეტენტურმა ორგანომ. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ იძულებითი აღსულების დაწყების შემთხვევაში ყველა სამართლებრივ ბერკეტს გამოიყენებენ. ჩვენ მზად ვართ ნებისმიერი გამოწვევისთვის, მზად ვართ ნებისმიერ მათ ქმედებას სამართლებრივი და პოლიტიკური გონივრულობი და მიზანშეწონილობით უპასუხოთ. Ბიძინა ივანიშვილის ადვოკატებმა პირველი ინსტანციის გადაწყვეტილება დღეს სააპელაციოში გაასაჩივრეს, შემდგომში კი დავის გაგრძელებას საერთაშორისო სასამართლოში გეგმავენ.